მოგესალმებით, ეს გოგატირია. დრო ეს არის განგრძობა არსებობისა და მოვლენებისა, რომლებიც შეუქცევადი თანმიმდევრობით ხდება წარსულიდან აზმყოფს გავლით მომავალში. ეს არის სხვადასხვა განზომილების კომპონენტი, რომელიც გამოყენებულია მოვლენების თანმიმდევრობის აღსაწერად, რათა ერთმანეთს შევადაროთ მოვლენების ხანგრძლივობა ან მათ შორის ინტერვალი. აი რამდენიმე ფაქტი დროის შესახებ, რომლებიც შეიძლება არ იცოდეთ. დრო თქვენი სახისთვის უფრო სწრაფად გადის, ვიდრე ფეხებისთვის. აინშტაინის ფარდობითობის თეორიის მიხედვით, რაც უფრო ახლოს ხართ დედამიწის ცენტრთან, მით ნელა გადის დრო და ეს მეცნიერებმა გაზომეს. მაგალითად, ჯომოლუნგმას მწვერვალზე წელიწადი დაახლოებით 15 მიკროწამით ნაკლები იქნება, ვიდრე ზღვის დონეზე. დღეღამის ხანგრძლივობა 23 საათი 56 წუთი და 4.2 წამია. მიზეზი, რომლის გამოც მზის ამოსვლიდან მზის ჩასვლამდე 24 საათს ვითვლით, არის ის, რომ დედამიწა ყოველ დღე მოძრაობს თავის ორბიტაზე მზის მიმართ. მისი მდებარეობის ცვლილება კი დღეს ცოტა ახანგრძლივებს. როდესაც დედამიწაზე დინოზავრები ცხოვრობდნენ, წელიწადში 360 დღე იყო. დედამიწის ბრუნვა ნელდება, რადგან მთვარის გრავიტაცია მოქმედებს, როგორც წინააღმდეგობა. ამიტომ დღეები უფრო ხანგრძლივია დაახლოებით 1.7 მილიწამით საუკუნეში. ყველაზე ძველი ობიექტი დედამიწაზე. დედამიწაზე ყველაზე ძველი ობიექტი არის ცირკონის კრისტალი, რომელიც 4.4 მილიარდ წელს ითვლის. ეს კრისტალი დასავლეთ ავსტრალიაში, ჯეკ ჰილსში აღმოაჩინეს. დღევანდელი ვიდეო ამით დასასრულს მივახლოვდა. თუ მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი და დალაიკეთ ვიდეო. გოგატივი გემშვიდობებათ, დროებით.